აი ძალიან მაგარი ქალი იყო და რაღაცა თუ მაღალი ქალი. მაღალი დიდი. ეს შეიძლება კომპლექსი იყო. და ერთხელ მოვიდა ჩემთან და ამ ქალმა არ იცის. რომ შენ ესე ძალიან მოგწონს. გრძნობს. აი ვიბნევი რაღაცა, თვალები რაღაცა. და მაშინ ახალი გადასული ვიყავი, მუხიანში ვცხოვრობდი, ტალახები იყო, კორპუსები შენდებოდა. და ეს ქალიც რაღაცა საგანგებოდ იყო გამოპრანჭული. ნუ ხვდებოდა ალბათ და რო წავიდა აი ფრანცუსკს რა ქვია? რა ქუსლები? მაღალ ქუსლიან, მაღალი ქუსლიანები ეცვა. წვეტიანი მაღალი ქუსლიანი. ამ ქუსლიდან ტალახი ჩამოვარდნილიყო და ეს იყო გახრეტილი. აი ხო, ის ტალახი გახრეტილი, მივხვდი და ვინახე. კი. ავიღე ეს რბილი ტალახი და დავდე თაროზე. გახმა. და გახმა. კაი რა. ესე იგი, ეტყობა იცი რა არის ისტორია მომწონს ვგიჟდე. არა დამადებინეს ტალახი. და აი ამ ვეძახდი და ერთხელაც ამ ქალმა დამირეკა და მითხრა რომ მოვდივარო და დარწმუნებული ვიყავი აი იმ ტალახმა ისეთი ლამაზი ის გამოვიდა რომ გახმა რომ აი ამ მოვიყვანე ეს ქალი ამ ჩვენ შორის მალე YouTube არხზე.